David Shainidze მიერთდება ახლა ხულოდან სოფელ წაბლანადან დისტანციურად, როგორც მოგეხსენებათ, სოფელი წაბლანა და წაბლიანი ისოფლები აჭარაში, რომლებშიც არც ერთი ამომრჩეველი საარჩევნო უბანზე კენჭისყრის დღეს არ მივიდა, მათ ასე გამოხატეს თავიანთი პროტესტი ხელისუფლების მიმართ. ამ სოფლებში ეკომიგრანტი ოჯახები ცხოვრობენ, როგორც ამბობენ, დაპირების მიხედვით ისინი გარემონტებულ ბინებს ელოდნენ ხელისუფლებისგან, თუმცა ეს ასე არ მოხდა. ბატონ დავითთან ერთად გავაგრძელებ ახლა საუბარს. მოგესალმებით ბატონ დავით, როგორ გესმით ჩემი ხმა? Madlova rom gvertvebit. Baton David, pirveli rats minda kitkhot. Moqva tu ara is logikuri gagzeleba tkvens protests, rats unda moqoloda tsesit ada rigit khelisuflebis mkhridan. Ჩვენ ვიცით, თქვენ რის გამოც არ მიიღეთ არჩევნებში მონაწილეობა, ეს იყო უპრეცედენტო პროტესტის ფორმა, გამოხატული ამომრჩევლის მიერ ხელისუფლების მისამართით და თუ იგრძენით, რომ ამით ხელისუფლებამ რაღაცა გარკვეული უხერხულობა იგრძნო, რომ რაღაც მიხვდა, რომ ისე არ გააკეთა რაღაც, როგორც უნდა გაეკეთებინა და როგორც დაპირება ჰქონდა თავის დროზე გაცემული. Ну, так он дай бизнес суперкулеба, როგორც კი თქვენ განმაცხადეთ, რომ არ მივიღებდით 1000 ამომრჩეველი ამ არჩევნებში მონაწილეობას, суперкулеба კი იგრძნეს, მაგრამ არჩევნებამდე არ მოვიდეს, სულად არ დაგვილაპარაკეთ და როდესაც გამოცხადდა საარჩევნო პერიოდი, მერე კი აატალახეს, ვერ მოდიოდნენ სიხშირად, მაგრამ ნახელი შეკრული, რადგანაც არ შეიძლება საარჩევნო პერიოდში რაიმე მოსახლეობის რაიმე მოთხოვნა დააკმაყოფილოდა. Суперкулеба კი იგრძნეს, ვეუბნებოდი როგორმე გამოდით კონტაქტზე, დაგვიკონტაქტეთ, შევატარეთ არჩევნები, მაგრამ ჩვენ ჩვენი პრინციპული რაც განვაცხადეთ მანამდე მიმეყვანით ბოლომდე, ეს იყო ჩვენი მიზანი. Რას ელოდებით ახლა ბატონო დავით? პრინციპში მეორე მხრიდან რომ შეხედო ამ ყველაფერს, გამოდის ისე, რომ მთელი სოფელი თუ კი მართლა გარემონტებულ ბინებს მიიღებდით, ეს ამის მიხედვით გააკეთებდა სოფელი წაბლანან წაბლიანი არჩევანს? ანუ ყველა ერთხმად ხელისუფლების ქართული ოცნების მხარდამჭერი იქნებოდა? მეტი სხვა პრობლემა ქვეყანაში არ არსებობს? მე მესმის, რომ ადამიანებს თავზე ჭერი უნდათ და უსაფრთხო საცხოვრებელი გარემო, მაგრამ მხოლოდ ამის მიხედვით გაკეთებული არჩევანი რამდენად იქნებოდა, არ ვიცი, საერთოდ ნების გამომხატველი? მე მინდა რომ ყველა სულითადი თანადგომა გამოუცხადო ადამიანებს, რომლებსაც უჭირს, ან ჭერი არ აქვს და ჯერ კიდევ სახლები არ აქვს, მაგრამ ჩვენ 220 კომბლი ადამიანები, რომელიც კატეგორია ადამიანების, რომელიც მე-20 საუკუნიდან მოდი ჩვენი პრობლემა ჩვენ წარმოვიდგინეთ. 30 წელია ჩვენი პრობლემა აი ესე დგას. 99 წლიდან მოყოლებული და არ გაგვაჩნია ალტერნატიული საცხოვრებელი. საიცავდეთ, რა გზას დავადგეთ, აბა გირჩიეთ. ვინ თავრობა, ვინ, რა ვიცი, ვინც არასამთავრობო, როგორ მოიქცეთ? როდესაც პრობლემა დგას ასეთი, და ვერ გვარდება ჩვენი პრობლემა. ვერანაირად. ეხლა თქვენ შეგიძლიათ ამოხმიდეთ. ეხლა არის პიკი ჩვენ და განსაკუთრებული მომენტი, როდესაც არ არის ჩვენ სკოლაში, ჩვენ სოფელში წყალი არ არის ფიზიკურად. 30-40 კოცკომს, აი ამ პატარა სოფელში აქ 80 კუნოში არ მიეწუდება წყალი და იქით კიდე მეორე წაბლანაში, აქ ჩემი მოგეხსენებათ ორი სოფელია, არის დაახლოებით 50-60 კომი უწყლო. არ არის ბაღები, 1000 ამომრჩევლია სოფელში. სკოლები არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში. გზები, ინტერნეტი არ არის საერთოდ სულიად საშუალება. მთელი 1 საათი ალბათ დავედები ადგილ საიდანაც ჩავთვლიდო. ბავშვები ამ პანდემიის პერიოდში, როდესაც ბავშვებს სკოლაში ვერ სწავლობდნენ, არ გვაქვს საშუალება არანაირი, რომ ეს ბავშვები ტიმსის პროგრამაში ჩავთვლილ და მიიღონ რავიცი განათლება მინიმალური მაინც. და ამ დროს ხელისუფლება სრულიად სხვა რამეს ამბობს. როგორ? ამ დროს ჩვენ ვისმენთ განათლების სამინისტროს გარო, რომ დისტანციური სწავლება არის უზრუნველყოფილი. ბატონო დავით, რა მოლოდინები გაქვთ ამის შემდეგ? ეს პროტესტის ეს ფორმა, ეს უპრეცედენტო პროტესტი პრინციპში უკვე შევიდა კიდევაც ისტორიაში და არ ვიცი, ალბათ ძალიან დიდ ხანს ემახსოვრება საზოგადოებას, მაგრამ რა მოლოდინები გაქვთ? თუ კი ისევ მივიღებთ იმ შედეგებს, ეხლა თქვენც ხედავთ რა პროცესები მიმდინარეობს დედაქალაქში და ასე შემდეგ, მაგრამ თუ მივიღებთ სურათს ისე, რომ ისევ ქართული ოცნება იქნება უმრავლესობაში ხელისუფლებაში გადაწყვეტილების მიმღები, ხო? აი ამის შემდეგ მოლოდინები გაქვთ, რომ მოგვარდება პრობლემები, შესრულდება ის დაპირებები, რასაც თქვენ ელოდებოდით თუ არა? აი მე მინდა ახლა განმაცხადო და თქვენი ეთერით ვისარგებლო და ჩვენ მიუყვებით კონსტიტუციას, არ ვარღვევთ კონსტიტუციას. და ეხლა მინდა განმაცხადო და დაეგაეგუნოს თემა საქართველოს. თუ ჩვენ დავრჩებით იგივე მდგომარეობას, თუ არ მოგვარდება ჩვენი სოფლის პრობლემა. მე ვპირდები მთელ საქართველოს. 2021 წელში არის თვითმმართველობის არჩევნები.
ასე იგივე მდგომარეობაში იქნება სოფელი, კიდევ ისე იგივე მდგომარეობაში, არ მივად კიდევ არჩევნებდათ, ეხლავე აქედან თვითმმართველობის არჩევნებს, აქედანვე უცხადეთ ბოიკოტს, თუ არ იქნება ჩვენი პრობლემა მოგვარებული. ეს მინდა ხმამაღლა განმაცხადო, რადგან მე ვიცი ხალხის აზრი, ამ აზრია მთელი სოფელი და მთელი ათასი არჩევნები. Madloba Baton David me imets vitovep rom protestis es forma martlats gamoigebs shedeks da khelisupleba upro meti gulisqurit moekideba danapirebebis shesrulebas imas rats mis pirdapir movaleobashi shedis da tkveni motkhovnebi ikneba dakmaqopilebuli samartlianad dagem gvaqs enti ram da minda ganmatsqado bolos da bolos minda rom aets randomime tsuchi sheudzebelia chveni protsoplis problemebi chavarsobota minda raime saavtoro gadatsema tokshuji მიგვიწიოთ ჩვენი სოფელი ახალ, რადგან ძალიან ბევრი პრობლემები დაგვიგრუნდა სოფელში, პრობლემას პრობლემა ემატება, აი მაღალია ზღვის დონიდან 1000 კილომეტრი, 1100 მეტრი მოდი შვიდი, 1100 მეტრი ცხოვრობ ადამიანები, აი მძიმე პირობებში და გვამაგრებს სოფელს, უთხილები ჩვენ სოფლის მეურნეობა, ჩვენ ოჯახებსაც ხელისუფლებისგან ვართ მიმიწყებული და ძალიან მინდა რომ ნაკლად დავხატო ჩვენი სოფლის პრობლემები და მინდა ისეთი გადაცემა, სადაც ჩამოვათ ადამიანები და ვისაუბროთ უფრო ფართოდ. TV25-ის სახელით პირადად მე გაძლევთ პირობას, რომ აუცილებლად დაუთმობთ დროს კიდევ უფრო მეტად თქვენი სოფლის და თქვენ თითოეული ოჯახის სოციალურ მდგომარეობას დროს და მოგცემთ საშუალებას, რომ კიდევ ერთხელ მიაწვდინოთ ჩვენი ეთერი თხმა ხელისუფლებას და თქვა თქვენი სატკივარი. მადლობა ბატონ დავით. კიდევ ერთ დავამატებდი, რომ ჰესები რომ აშენდა ჩვენ და ძალიან ძიმე პრობლემები გამოიწვია ჰესები ჰესება. მაშინ როდესაც მოვიდა იმ კომპანიის გენერალური დირექტორი და თქვა რომ სოფელში წყალი შეიძლება დააკდეს ან ჩავარდეს და აი ეხლა გეუბნებით რომ ძალიან თხოთ ზამთარში როდესაც თოვლი მოდის და ნალექი მოდის, ნალექი დნობის წყლის თოვლის დნობის შემდეგ წყლები იქ მოდის. ეხლა არის პიკი ჩვენთან. რა მდგომარეობაშია სოფლები? ეხლა თუ შეესწრებ ამოსლად მინდა რომ გადავიღო ფართოდ გააშუქოთ რა მდგომარეობა, რა გაუსადით მდგომარეობაშია ეს ხალხი. აუცილებლად დავინტერესდები თქვენი პრობლემებით კიდევ უფრო ღრმად და სიღრმისეულად და მადლობა ბატონ დავით იმისთვის რომ გამონახეთ დრო და ჩაგვერთეთ, გისურვებთ წარმატებებს და გისურვებთ რომ ყველა თქვენი მოთხოვნა იყოს დაკმაყოფილებული და იცხოვროთ უსაფრთხო გარემოში. მადლობა დავით შაინიძე სოფელ წაბლანადან მერთვებოდა მე დისტანციურად და განვაგრძობ გამოშვებას.